მადრიგალ 3B804. ეს არის უკვე კარგად ნაცნობი ტრაქტორი საქართველოს სოფლის მეურნეობაში, ემსახურება ბაღებს, ვენახებს, სამინდრო მეურნეობებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს ვიდეო კი ეხება განახლებულ მოდელს. შევცვალეთ მაშუქები, გადავედით ლედებზე, რაც იდეალური არის ღამის რეჟიმს სამუშაოდ, უფრო დიდი საბურავები, რაც ნებისმიერ კულტურაში უფრო უნივერსალურს ხდის ტექნიკას, დამძიმება როგორც ცხვირზე, ასევე საბურავებზე, 3350 კილოგრამი სრული მასა, 4 ცილინდრი, ტურბინული, 1.70 სამუშაო სიგანე, იდეალური ტექნიკა, უნივერსალური, რომ ნებისმიერ მეურნეობაში ვიმუშაოთ. განახებთ საკიდ სისტემას, რაც ყველაზე განსხვავებული და მნიშვნელოვანი განახლება გვაქვს საკიდ სისტემაში, ვინაიდან გავზარდეთ კატეგორია, ძველი საკიდ სისტემა ცოტა არ იყოს გზუდავდა, რომ ტექნიკა მაქსიმალურ ლიმიტებზე გვემუშავებინა, ეს საკიდი კი გვეხმარება, რომ უფრო დიდი აგრეგატები ვამუშაოთ უფრო მარტივად. რა თქმა უნდა, გაზრდილია ჰიდრავლიკის ტუმბოც და გაზრდილია ტვირთამწეობაც. კაბინის დამწოლებით შევცვალეთ, პადუშკები, ეგრეთ წოდებული ბალიშები განახლებულია, რაც რა თქმა უნდა მინიმალურამდე ამცირებს ვიბრაციას და ეს არის ტექნიკა, რომელიც მაქსიმალურად არის John Deere-ის ინჟინერიისგან შექმნილი. 3B804, $17,000 და ორწლიანი გარანტია. გვეწვიეთ კახეთის ზადკეცილზე, რათა უფრო უკეთესად დაათვალიეროთ, როგორ გამოიყურება ჩვენი 80 ცხენისალიანი მადრიგალი.